مطلوب دي مطلوبه مطلوب დიდი მადლობა რომ მოგზანდით ჩვენი პარტიის პირველ პრეს კონფერენციაზე ყურადღებისთვის და ესე იგი დაფასებისთვის ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ და ახლავე გეტყვით რომ ჩვენი პარტია თითქმის პატრიოტული პარტია იბრძოლებს რომ საქართველო იყოს ერთიანი მთლიანი ძლიერი გამთლიანებული აყვავებული იყოს ეკონომიკა ყველა ვიყოთ ბედნიერები და როგორც ხვები ამბობენ ხოლმე ძირითადი მიმართულება ხო ესაა გვაქვს ყველაფერი რომ იყოს კარგად მოკლედ თითქმის პატრიოტული პარტია ახლავე ამბობს რომ ჩვენ ხელისუფლებაში პულისთვის არ მოვდივართ, სწორედ ამის ბრალია რომ ვიღაცები გვაკლია ახლა აქ, მაგრამ მე მგონი ძირითადი ბირთვი პარტიის ძირითადი ბირთვი აქ არის და ყველაფერი ესე იგი კარგად იქნება. მინდა გითხრათ, საარჩევნო ვიბრძოლებთ ჩვენ, უკვე მომავალ არჩევნებზე ვიქნებით და ჩვენი საარჩევნო ნომერი მინდა გითხრათ, ჩვენი პარტიის საარჩევნო ციფრს გეტყვით და ახლა არ არის აუცილებელი რაღაც წამოძახებები და სულელური ხუმრობები იყოს ამაზე. ჩვენი ციფრია 8. ახლა რა მაინც ვერ მოუთმინე, ნანამ თავი გაგერხვა შენ შუაზე ვიღაცა ხარ და უზრდელები ესენი. როგორ შეიძლება? ვიღაცა პროვოკატორი თუ რა ქვია, ინტრიგანი, პროვოკატორი, გაიყვანეთ რა ეს. გავა თვითონაც დაიღლება. სხვათაშორის მინდა გითხრათ რომ ჩვენს პარტიაში გაერთიანდა უკვე გაერთიანდა ხელოვნების მოღვაწეები, ჩვენთან არიან ინტელიგენცია, ჩვენთან არის, მინდა გითხრათ, ჩვენთან არის რატი გვალია, ჩვენთან არის პოეტი ბეჟან ჩხაიძე, ჩვენთან არიან ყველა მსახიობები, ვინ გითხრათ, ყველა ფაქტურად ყველა ჩვენთანა და მეცაც გეტყვით სხვა პარტიებიდანაც გადმოდიან ჩვენთან ადამიანები, ტოვებენ პარტიებს და აქ მოდიან. მე მინდა გთხოვოთ, მობრძანდით თუ შეიძლება ადამიანი რომელიც იყო ნაციონალური პარტიის წევრი, მობრძანდით, მობრძანდით, ხოვს. მირული საქციელია მართლაც რომ მიირთვით, მიირთვით. სხვათაშორის ეს ადამიანი მინდა გითხრათ რომ ნაციონალურ პარტიაში იყო, რას დაამსგავს ეს ადამიანი ნაციონალებმა, შეხედეთ რა დღეშია. დატოვა მან ნაციონალური პარტიის რიგები, გადმოვიდა რა დღეში ყავდა, შეხედეთ ის ნაციონალებს. 398 ბიულეტენი შეაჭამეს ამ ადამიანს. 398 ლევან გაჩეჩილაძის ბიულეტენები მიირთვით, მიირთვით, მიირთვით. ლევან გაჩეჩილაძის 398 ბიულეტენი შეჭამა ამ ადამიანმა და ნახეთ რა დღეშია იმის მერე ქაღალდი თუ არ ჭამა ბატონო ძალიან ხო რა დღეშია ადამიანი თუ არ ჭამა ქაღალდი აღარ შეუძლია სახში რა მდგომარეობაშია 10 სანტიმეტრ პალერს ვერ ნახავთ ამის კედელზე ნახეთ რა დღეშია ადამიანი ბატონო სტამბა დიდი მადლობა რომ ჩვენ დაგართ მიბზანდით მადლობთ გვადლობთ ჩვენ მოგხედავთ გადაგიყვანთ ნორმალურ წებაზე და მართლა ნორმალურ ბიულეტენებს გაჭმევთ მადლობთ ბატონო სტამბა და ახლა მე მინდა სიტყვა გადავცე ჩვენი პარტიის თავმჯდომარეს ბატონ ნიკა არაბიძეს თუ შეიძლება ბატონ ნიკა თქვენს მოგესალმებით ზვირფასო გალბატონებო და ბატონებო მინდა გითხრათ რომ ჩვენ ჩამოვაყალიბეთ ახალი პარტია როგორც მოგახსენათ ჩვენმა პარტიის გენერალურ დივანმა ჩვენი პარტია თპპ და ყოველთვის იქნება თქვენ სამსახურში მინდა გითხრათ და თქვენთან შეხვედრა დღეს არის სიმბოლური ჩვენთვის მე მინდოდა მომეწვი აქ ტელევიზიები მაგრამ რახან არ ვენდობი ქართულ ტელევიზიებს არიან არა ობიექტურები ჩვენ ცოტა ხანში გავმართავთ და ჩამოვა ჩვენთან საერთაშორისო დონეზე ტელევიზიები ისეთები როგორიც არის CNN-ი GBC Passion TV და ახოტაი რიბალკა და აი უკვე მათთან გავმართავთ ჩვენ პრეს კონფერენციას და გაიგებს მთელი სამყარო რომ შეიქმნა ასეთი ახალი პარტია. პირველ რიგში მინდა გითხრათ ჩვენი გეგმების რას გავაკეთე პირადად მე აი ამ ჩვენი სოფლისთვის ამ წუთში რაც შემიძლია გითხრათ, ესე იგი შემოვიყვან გაზ წყალს წყალს წერტილი აი ამას გავაკეთე ბატონებო. წყალი თუ შემოყავთ უკაცრავად დიდი ბოდიში. დენიც რომ შემოიყვანოთ ბარემ. დენიც ბარემ. მაგდენიზან შულება წყალი. იყოს იყოს დენსაც გავაკეთე გენაცვალე. დენიც იქნება, დიდი მადლობა. კაცო, გაჩვენეთ, ყველა უკრავს. და ეგრე ამბობს უყველა, ჩამოდიან აქ, შემოვიყვანთ, ავიწყდება უყველას ყველაფერი, გაჩერდი ვიცი. მე გენაცვალე ყველა იმ დანარჩენებს ჩვენ არ აი, მე ნუ არ დამავიწყდეს თქვენ თვალწინ.
რომ მოვალ თავრობაში რვა გვირჩა დაიყედა. აი თუ ესეთი სერიოზული პარტია ხართ, ბარემ გითხარით მაშინ თქვენი პოლიტიკური ხედვა ვინ გაფინანსებს, რა უნდა გააკეთოთ საერთოდ. ჩვენ თავიდან გქონდა აღებული კურსი ერთი წუთით. პრო დასავლური კურსი გქონდა აღებული, მაგრამ აეროპორტში ვიყავით, გავიგე $2000 ჯდება ამერიკაში წასვლა. $2000. თან ამაში ყובה კი არ შედის. ყובה არა, სიგარეტს მოწევა კიდე რაღაცა უნდა შეჭა ჰოთოი ასე. არა, არ შედის. ზვირიჟდება იქე და რაც $500 გამოგატას, კაცი რა შეულეღოს, პარტია დიდია. კერაცვალი ჭირდება. ამიტომ ჩვენ გვაფინანსებს რუსეთი. ახლოსა. ამერიკა. სერამადია დასგილობა ჩემო. აგერა რარი ახლოს მეზობელი? ამიტომ ჯობია დაგვაპირებოს რუსეთმა. კერაცვალი. მინდა გითხრათ რომ კიდევ რას გავაკეთებ სოფელში, მინდოდა შევმეყვანა ინტერნეტი, მაგრამ ძვირიჟდება. ამიტომ ამ ეტაპზე შემოვიყვან რუსი ჯარს. კაპიკი არ ჟდება. რაცო რა რუსი ჯარს. კაპიკი არ ჟდება. აფერისტები ხართ უყველა, რა თქვენაი ჩამოდის უყველა აქ რა. რა რუსი ჯარს შემოიყვანთ, კაცო. თქვენ შენ და შეიძლება კაცები არ იყავით, ბაბუა ჩემის გოჭი რომ მოიპარეთ? დაკანით უბაყუნებდით იქ წვადებს ჩვენ. ვე განაცვლები არ მინდა ჟარგონი ვიხმარო პოლიტიკურად. მოგიგეთო ერთი წუთი. სანამე წერას. შენ ხარ განაცვლე? რა პროვოკატორი. აი. აი, აგაწრეს პოლიტიკური ალიყური მიიღე? შენ ხარ პროვოკატორი. განაცვლე შეგიძლია მივზადე აცალო აპატიო საქართველოს მოუსმინე ჩემი პარტია. თავი დამანებეთ. მივზადე განაცვლე. ეს ისა შეგაწუხა, კარგია, კიდევ კარგია. მადლობ. აი ხედავთ ბატონებო რა დღეს შეხარ ეს იყო მთავრობის მიერ დაზომბირებული ადამიანი ეს კიდე არაფერი ჩვენ ისეთი ადამიანები გვყავს რა დღეში ჩააგდო მთავრობა ხალხი შემოიყვანეთ თუ შეიძლება შემოიყვანეთ განაცვალე რა დღეში ყავს მოსახლეობა ამ მთავრობას აჩერ დაირახოს ყველა აი ადამიანი რომელიც ასე დღეშია მაგრამ ჩვენთან არის ბოლომდე იბრძვის ჩვენთან არის ბოლომდე დიახ ჩვენ ახლა ვიდრე ამ სტაფაში მოვიდოდით და ჩავატარებდით აქ ჩვენს კონფერენციას ჩვენ მოვდივარ თელავიდან თელავიდან მოყვება ეს ადამიანი ამ თავრობამ დამშია და რადონეზე მიიყვანა შეხედეთ დამშეული ადამიანი მაგრამ ჩვენთან ერთად არის იბრძვის ჩვენთან ერთად ბოლომდე აქედან მივდივარ ქუთაისში იქაც ჩვენთან მოდის რომ შეხვდეს მოსახლეობას დიდი მადლობა ესა გააგზავნეთ თქვენ წადი ახლა შენ დაერეკე ქუთაისისკენ სანამ ჩვენ ჩამოვალთ ეს დამახვედრე იქ ხო და გზაში დოზა დაუმატე არ გამოიღვიძოს არ გაიღვიძოს თორე ესა დოზა მიეცი დოზა გაიღვიძება ამას და დაგვამტრევ თავის ორი კვირა დავატრევ ტიკეტ აკეთ არც ოჯახმა ისის სადარი არც არავინ ბატონებო ეს რიგითი მოსახლეობა უჭირს ბიზნეს ბიზნესმენებსაც უჭირს ბიზნეს შეხედეთ რას წერ ზერტი ბიზნესმენი ქსურთ შეიძლება დიაფად მაცივარი არ ვიცი ვინ არის ეს ადამიანი იაპად მაცივარი 0% განვადება რა დღეშია კაც მაცივარს ყიდის დაწოთავ კაჭირო ხედავთ ამიტომ მე ჩემი მოსლის შემთხვევაში ერთმანეთზე იქნება პოლიტიკა ეკონომიკა ისე კარგად გადაბმული მარტივად რო აგიხსნათ ახლა მე აგიხსნა ვაშლი ელემენტარული შეხედეთ უწყვეტი ჯაჭვი უნდა იყოს უწყვეტი ჯაჭვი აი ასეთი დააკვირდით კარგად ასე უწყვეტად უნდა იყოს დაკავშირებული ერთმანეთთან. თუ გაწყდა, всё. დამთავრდა. გერაცვალე. ოღა. აი, უდა დაკარგო, სადაცა გოჭირო და რბო და სადაც. აი, ხუტა. აი, სადაც. აი, ხუტა. გადავთ სოფლის მეურნეობას გარვითარდა აგერ. გასდა და ხელშია. პოლიტიკა ეგონა სოფლის მეურნეობა. მიმული ერთმანეთზე. პირველ რიგში კიდე მე ვხედავ ბავშვებიც არიან აქ მოსული დღეს და მათთვის ხელსარიელი არ მოსულვარ ის რო გთხოვე მიდი ამოიღე ის რა ქვია საბარგულიდან. მაგაჟიკიდან ამოიღე კაცო ის ტკბილეული რომ მოვიდა. ვიყავი ბატონიკა, მე საბარგულში ავხადე და არ იქ ძრავია მოტორია მანქანა. შენ ნორმალურად თუ ხარ, რა ჩამორჩენილი ხარ ამ თანამედროვე ტექნოლოგიებს? ზაპოროჟიეს როდის იყო უკაკოთა მაგაჟიკი? წინა. მიდი და შენთვის ერთ-ერთი პრიორიტეტული იქნება დემოგრაფიული პრობლემა, ბატონებო. მე გპირდებით რომ ყოველ შვილზე თქვენ მიიღებთ $20,000. 20,000 დოლარს. აქვენ უნდა ვიწყებთ ახლა? აქვენ უნდა ჯერ არ მოსულა ხელისუფლებაში. თარკინე რომ მოვალთ ჩემი შვილი უკავს ჯერ.
მისაცემ 5 შვილი უყავს 100000 დოლარი მერგება. აგერ მოიტანე? ესა კაცო ხო? გეუნებოდიო, შოკოლადი, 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 გვეყიდო ვაშლის გაბეთ გამიცან. ყველას გეყოფათ ეს დაღლა. აჰა. ვირთი შეგარგოთ, ეს არაფერი კიდე და კიდე ბევრი იქნება. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მე ამით გერაცვალ დავთარე ჩემი გამოსო როგორც პარტიის თავმჯდომარე, ახლა ნადონიკოს ხო? მე მიდა სიტყვით ხოვა ჩვენ ერთ-ერთ რეგიონალურ წარმომადგენელს ბატონი ჯიმინი მებონიას, თუ შეიძლება ბატონო ჯიმინი მომზადდით და თქვენ. მაგას ამები ზოყალას კალოჩი გავარია. მე პირველი იქში. მე და ჩემი მეგობარი. ბატონი თემო გასვიანი. წავალთ. წავალთ და რიკოთიდან გავაკეთებ ზუგდიდამდე ღომის დას კალოჩე. ეს იქნება მთავარი რაც გაკეთება. ჩემი მოსვლის შემთხვევაში კალოჩე. ეს იქნება ყველაზე მთავარი რაც გაკეთება. რა ხდება? რა არის ეს ტრიბუნა, კაცო, რომ ნერვულობ ამას გავაკეთებ და ურტყავ ფეხზე კალოჩე. პირველი ისი გავაკეთებ ამას. მე და ტრიბაჩი თემო გასვიანი გავაკეთებ ამ ყველაფერს. რიკოთიდან ზუგდიდამდე იქნება ღომის მთა ელარჯი გადმოვა. იქნება გადმოვა. ჯადულიდან ჯადული ზაბული ჩემი მეგობრები მოსკოვიდან ზუგველა თამბავიდან იყოს თამბავი იყოს თამბავი ყველა ერთად გავაკეთებთ ამ საქმეს და დიდი მადლობა გამარჯვებული მადლობა დიდი მადლობა დიდი მადლობა ახლა მე მინდა მეორე წევრი აქ არის ჩვენი პარტიის ასევე რეგიონალური წარმომადგენელი სვანეთიდან თხოვთ ბატონო მაიზერ ბატონო მაიზერ ბატონო მაიზერ თქვენ თუ შეიძლება ეხ დიდი მადლობა მინდა გითხრათ რომ ხვედით სულა და არჩევნებში იმედია ხმას მოგცებ ჩვენა და ვიც მე არჩევნებში ხმას მომცემს არა ბესებში წავუღოთ სულას კარაბის სვასრულინებ ჩემინივიდან უყურებს გაგულავებს სვანეთში კუპტერებს მოგელ ხაშავთა უყურებს გაჭმევს ა დაგმაიდა